Salmebi dadgas samshavati megakhlovat Georgi Daraselia minda autsilot moikitkho utskhoichin qopi kartveli jariskatsemi da patinlebi da moikitkho qvela is adamiani sa dges uchirs mis gajirobasa shinaris bedniereba da sikharuli minda kisut uamravi adamiani meuneba ragatsa ro kitkhulob gvikhari ragatsa da ayakedan mozgvairo lotsavs es qvelaperi ukharia da minda ro sikete da sikharuli gisurot kholo dghevandeli chveni tema sanam ikneo mama Aleksandre Galdava qvos tumrat dekanozi dagulotsit mama rogo Télé Christiano Sauleba sort Xis Sauleba Xas Romasa Sauleba Taux Mizan. Et ça, Umizno Arazosara. On a mis mes religieux Saux, c'est Mizan. Et là, Christiano Batsam Hre, au Pirikit, Piratupro, et Mizno Priviada, Matshoar Tuitonambus, Sahara Bashiro, Mewar Xad, Mewar Cheshmariteb. Hoa, c'est Xanishnau Sierls. Фактиурат ცხოვრებაც თუნდაც არ არის რელიგიური იყოს მაინც გზას გავს თუმცა შეიძლება გზაზე წინ სიარულიც და უკან სიარულიც წინ ანუ ღვთისაკენ და მიზნის მისაღწევად და სრულიად ამაოდ ცხოვრება რომელიც უკან სულა არის იმიტომ რომ ადამიანი გაჩენილია იმისთვის რომ მიემსგავსოს ღმერთს და თუ ეს იდეა მას არ აქვს და ამით არ მოქმედებს სხვა დანარჩენი რაც არ უნდა მაღალი და კეთილშობილი იყოს რაღაც დონემდეა ეს კულტურის თქვათ საზღვრამდე აღწევს ის ცამდე ვერ აღწევს ხო ეს მაინც ადამიანურია მიწიერია და მომდინარეობს მხოლოდ და მხოლოდ თვით რეალიზაციასა და თვით გამორკვევაში ამ ხრევ ხო და Верахцевс ეს საბოლოო მიზანს ანუ თქვათ მაღალ მხატვრული თქვათ ლიტერატურით ღმერთს ვერ მიემსგავსები და ვერც კარგი მხატვრობით და ფერმწერობით მიემსგავსები ღმერთს ან კარგი კომპოზიტორობით ეს სხვა გზა ეს ცუდი არ არის ძალიან კარგია ძალიან მაღალია მაგრამ მას აქვს განსაზღვრული ადგილი ადამიანის ცხოვრებაში მესამე მდგომარეობა სწორედ ის რაღაცა ამაო ყოფა ადამიანისა, როცა ის მართლაც უკან იხევს, უკან დადის და ამაოდ ცხოვრობს. ფაქტიურად ცხოვრება ეს მიზანი არის მხოლოდ და მხოლოდ მიწიერი სიამონების მიღება და მთლიანად იხარჯება ადამიანი და მუშაობს, შრომობს, წვალობს იმისთვის, რომ აი ეს სიამონება აქ და აი ამ იმპერიულ სამყაროში მიიღოს, რაც არის მართლაც უგზოობა. აი ესეთი დაბურულ ბუნდოვან ადგილას ყოფნა. თანამედროვე ცივილიზაცია ეპოქა მე-20 საუკუნე 21-ე მით უფრო გამოირჩევა აი ამ უმიზნობით და სრულიად გაურკვეველი არსი ცხოვრების ესე იგი რა აზრი აქვს ჩემს ცხოვრებას რისთვის დავიბადე არ აქვს თუ არა მიზანი ადამიანის ცხოვრებას ხო აი ესეთი მაღალი თქვათ კითხვა საერთოდ აღარ ისმევა იმიტომ რომ თქვათ ძალიან ცნობილი ფსიქოლოგები თავის დროზე ფსიქიატრები ამბობდნენ რომ როგორც თქვათ ფროიდია რომელიც ამბობდა რომ ადამიანი რომელიც დასვავს კითხოს რომ აზრი აქვს თუ არა ცხოვრებას ანუ მიზანი აზრი შინაარსი თუ აქვს ამ ცხოვრებას რისთვის დავიბადე მე ესეთი ადამიანი უკვე ფსიქიურად აშლილია მას მკურნალობა ჭირდება და ფროიდიანული ეპოქაა ფაქტიურად ეხლა და ეს აზრი გაბატონებულია რომ ცხოვრება არის უაზრობა ერთადერთი აზრი თვითონ ამ სიამონების მიღებაში რასაც თქვათ ბერძნული სიტყვა ჰედონიზმი გამოხატავს ცხოვრება სიამონებისთვის ხო ქრისტიანობა როგორც დავიწყე ჩვენ არის სწორედ მიზანი და ეს მიზანი არის ქრისტეს მოხვეჭა
ეს მიზანი არის მარადიული. იცით, სადა გაქვს ორიენტირი, მთავარი არის. პირველივე საწყის ერწმენასა და ურწმუნობას შორის არის ეს ორიენტირი, სად გას ადამიანი. ჩვენი ორიენტირი არის სამშობლო, რომელსაც ჰქვია ცათა სასუფეველი, ხო? Თქვათ, ურწმუნო ადამიანისთვის ორიენტირი არის მიწიერება, თუნდაც მაღალი, თქვათ, ოჯახი, სამშობლო. Რაღაცა არ არის ცუდი, ხო, ეს ფასეულობები არის. Მაღალი ფასეულობები ეს ადამიანური. Მაგრამ მაინც ამ მიწაზეა ყველაფერი დაბეჭდება და ეს რა საკვირველია გარკვეულ წილად აი დანიშნულებას ადამიანის გაჩენის როგორც ჩვენ გვწამს და საერთოდ წამს მორწმუნე ადამიანს საერთოდ რელიგიურ ადამიანს რომ ადამიანი ცდილობს მარადიულ არსებად დაინახოს საკუთარი თავი და თავისი ორიენტირი კონდეს სწორედ მომავალზე на марадиулзе და აი ამ პერსპექტივაში უყურებდეს თავის ცხოვრებას. ამიტომაც არის რომ აი ეს პერსპექტივა ადამიანს სულ სხვა შეხედულებებს უყალიბებს და სულ სხვანაირად ანახებს სამყაროს. იცით რა არის? ხანდახან არის ცხოვრებაში ისეთი მომენტი შენ დაუნებურად ხდება ადამიანის ცხოვრებაში მომხდარა, თქვათ ვიცით ხო, უამრავი ფაქტი რომ რომელიც თვითონ ეს ფაქტი უკვე აფერმკრთალებს ყველაფერს ამ ქვეყნად. Აი მაგალითად თქვა ისეთი დიდი ტრაგედია ადამიანს როცა მოვა ოჯახში როცა ბავშვი გარდაეცვლება, მეუღლე გარდაეცვლება, ან ორივე ერთად გარდაეცვლება, ხო? ანუ თავდება ადამიანის ცხოვრება იქ და უკვე იმ წამით როგორც კი ამას გაეგებს, ფერს კარგავს ყველაფერი და ხედავს ამ წუთი სოფლის ამაოებას, ლამაზად თქვა ქართველმა, ხო, რომ ეს წუთია, მართლაც წუთი სოფელია და ეს წუთი სოფელი ყოველთვის წარმავალი და ესეთი ამაოა. აი ეს არის, როცა გარედან მოხდება ჩარევა და თქვათ, აი ესე ტრაგედია ადამიანს დაანახებს ამ ცხოვრების სრულ უაზრობას. ამ მომენტში შეიძლება ადამიანმა სრულ ნიჰილიზმი აირჩიოს და უარყოს ყველაფერი და წავიდეს კრიზისში სულიერში და რაღაცა აშრილობები მოუვიდეს და ვთქვათ ან ნარკოტიკით ან სასმელით ან სხვა რაღაცეებით ჩაიკლას ის დანაკლისი ან ეს გახდება მისი უფრო მაღალი ნაბიჯების და უფრო მეტი სწორი გზების პოვნის საბაბი. მაგალითად ჩვენ გვაქვს ყავს უდიდესი წმინდანი მე-19 საუკუნის, როგორიც არის ეპისკოპოსი გაბრიელ ქიქოზე წმინდა, ხო, რომელსაც ცოლი და 4 შვილი მოუკვდა ერთ წელიწადში. ერთ დროულად კი არა, რაც უფრო ადვილი გადასატანია ალბათ, ხო? აი ესე მიყოლები, ჯერ ერთი, მერე მეორე, რაღაც ჭირი, შავი ჭირი, რაღაცა უბედურება მძინვარებდა მას. და როცა თვითონ იყო თან მღვდელი ამ დროს. აი აქ უნდა დავინახო ჩვენ ქრისტიანული, ცოტა გადავეუბედი თავ არას, მაგრამ აქ უნდა დავინახო ჩვენ ქრისტიანული ხედვა პრობლემისა. როცა ხედავთ რომ მღვდელია, წმინდათ ემსახურება ეკლესიას და ხედავთ რომ მასზეც ხდება ეს ტრაგედიები, არა მარტო უღმერთო ადამიანებზე, ან სრულიად გაუგებარ ხალხზე, ხო ამ ხრივ. და ის არა თუ ესე იგი და ბოლო ერთი პატარა რო ყავს იმას ეულება თავზე რომ ისიც არ დაკარგოს და იმასაც კარგოს. და ეს ხდება კიდევ უფრო მაღალი სულიერების საფეხურზე ასვლის საშუალება და ის ბერი ხდება მერე და შემდეგ ეპისკოპოსად აკურთხებდნენ და ვიცით რომ ახლა გაბრიელის დონის მღვდელმსახური ცოტა საქართველოს ეკლესიაში. Да, ჩვენ იცით რა არის, ორიენტირებს სწორედ ესეთ ხალხზე უნდა გქონდეს, ესეთ ქართველებზე უნდა გქონდეს. ხო? ჩვენ საერთოდ ძალიან დავწიეთ განსაზღვრებები და შეფასების კრიტერიუმები, როგორ უნდა მოიქცეთ. იმდენად გაიერყნა სოფლიო, რომ უკვე ლაპარაკობთ რაღაც ჰომოსექსუალია თუ არ არის ჰომოსექსუალი და ეს უკვე არის თუ არ არის ჰომოსექსუალი, უკვე რაღაც ბედნიერები ვართ. თუ რაღაცა პირჯვარი გადაიწერა ადამიანს უკვე ბედნიერები ვარ და ასე შემდეგ, ხო? სადაშორის მაცხოვარი ამბობს ამ ბოლო დროზე, რომ აი ესეთი დრო მოვა, მხოლოდ ღვთის სიტყვაც და მისი მოხმობაც კი უკვე საკმარისი იქნება ცხონებისთვის. ხო,
imdenat sašinele baš itxorebs alba chveni epokara ari momovale epokazia laparaki chvenshi jer kidev kvaqs sašualeba kho ro imdenat aris miciereba da tsnexi ai tsutisoplis svada sva formit es ikneba tqat obyektori is rats tqat tsunebebs sheekheba ის რაც გარედან არის ინსპირირებული, თუ ეს იქნება ვთქვათ ჩვეულებრივი გარემო სადაც შენ ცხოვრობ, თუ ეს იქნება სწავლა განათლება რომელსაც შენ იღებ და ვერსად ვეღარ პოულობ ქრისტეს ღმერთს, ხო? მიდის აქეთკენ თანამედროვე ცივილიზაცია რომ რაც შეიძლება ნაკლები იყოს ღმერთის ადგილი ადამიანის ცხოვრებაში. Ეს არის თანამედროვე ცივილიზაციისთვის დამახასიებელი, რასაც სეკულარული სახელმწიფო ქვია, ხო? თანამედროვე სახელმწიფოები ევროპაში ცივილურ სამყაროში ყველა ამბობს, რომ ჩვენ ვართ სეკულარულები. სეკულარიზმი ნიშნავს იმას, რომ რელიგია ცალკე, ხალხი და სახელმწიფო ცალკე. Ну, რელიგია არის დამო ვიღაცა ჯგუფების კერძო საქმე. Ну, ჩვენ მათ ჯერჯერობით ვაძლევთ საშუალებას, რომ რაც უნდა შიგნით ილაპარაკო. Უკვე თანამედროვე ევროპაში უკვე მიდის ტენდენცია იმისკენ, რომ ამ ჩაკეტილი სივრციდან გამოსვლა საჯარო სივრცეში განცხადებებს ადვილად ვეღარ გააკეთებ. Იმ ქრისტიანულ ფასეულობებზე, რასაც ქვია, თქვათ, სქესობრივი ცხოვრება, ოჯახი, ესე ადვილად ვერ იტყვი ევროპაში. Вот гомосексуализм ისა კარგიანობაზე და სიავეზე უფრო სწორედ კარგიანობა მასში არაფერი ხო? იმიტომ რომ უკვე საჯარიმო სანქციებია და ასე შემდეგ. Ანუ იმის თქმა მინდა რომ აი ეს ცივილიზაცია ხდება ისე რომ დევნის და აი მაცხოვარმა რო თქო ბოლო დროს ისეთი მოვა რომ მხოლოდ სახელსაც კი თუ გაიხსენებს ადამიანი და ამოიოხრებს და შენდობას იტყვის ეპატიება, თუმცა არ უნდა გვეგონოს, რომ ეს მაინც და მაინც ჩვენი დროა და ეხლა და გვეყოფა ჩვენ მხოლოდ მაცხოვრის სახელის წარმოთქმა იმისათვის, რომ ცხონოთ. Ეს არის ბოლო დროის და ჯერ ნამდვილად არ არის გვაქვს საშუალება ღვაწლის კეთებისა და მოღვაწეობისა, გვაქვს მონასტრები, არის კანონიკური ეკლესია, არის სასულიერო პირები, რომლებიც იხწვიან, აკეთებენ საქმეს და შეიძლება რომ მათთან ერთად აი ამ გზაზე შეუდგეთ და გაუყვეთ სწორ გზას. Ამის მეც ეკლესია აფის არ აკეთებს თუ არა ლაპარაკი გზაზე, რომელიც არის სამეუფეო გზა, არც მარცხნივ, არც მარჯვნივ, არც ფანატიზმისკენ, რომელსაც სიგიჟე მოყვება და დაუპომოყვება ადამიანს და არც სუნებისკენ, ლიბერალიზმისკენ, ლიბერალიზმი როგორც რაღაცა თვითონ თავისთავად სიტყვა ცუდი არ არის, უბრალოდ დევალვირებულია დღეს ქრისტიანულად. ლიბერალიზმი მოიცავს ყველაფერი თანამედროვე ბოროცსა და კეთილში არეულ ფასეულობას, რომელსაც თავი და ბოლო არ უჭ ვერ გაიგებ რა არის ლიბერალიზმი. თავთ ლიბერტე თავისუფლებას ნიშნავს, მაგრამ ეს თავისუფლების გაგება, ნებისმიერი ტერმინის გაგება ხდება ხოლმე, როცა ადამიანები თანხვდებიან ფასეულობებს, კრიტერიუმებს. რა კრიტერიუმით ვაფასებ მე თავისუფლებას? თავისუფლებას თუ შეაფასებ იმის რიმით დეკლარაციით, რა ქვია, ევროკავშირის, მაშინ სულ სხვა თავისუფლებას მიღებ. თუ რელიგიურ თავისუფლებაზე ილაპარაკებ, ხომ, რა არის ადამიანი და თავისუფლება, ხო, მაშინ სულ სხვა კატეგორიას მიღებ და ასე შემდეგ. ხო, უკაც რაოდ გადაუხვიე, გადმოუხვიე მე თემას, მაგრამ არა უშვებს, მაგრამ იარეთ ეგრე. კარგია. მამაო, თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით მინდოდა, რომ აი რამდენად აქვს ადამიანს, რომ ეს სიტყვაზე ჩვენთან აი ამ აი თუნდაც ეს თქვენ რომ ახსენეთ, ხო, ლიბერალიზმი აქეთ იქით, ხო? რამდენად აქვს ეხა ადამიანები იმდენად თავხედობენ და გათავხედა ამ ყველაფერმა, ხო, რომ შეუძლიათ რომ ეკლესია შენიშნა მისცენ, რომლებსაც საერთოდ ეკლესიასთან წილი ნაყარი კი არა, საერთოდ ახლოსაც არ არიან, უბრალოდ ღმერთის გაჩენილები არიან და ოღონდ ღმერთი აღარც ახსოვს. და ეს რაღაცები იჩიჩქნებიან. შეუძლიათ შენთვის
ძვირფასი კათელონ და ასე შემდეგ და ამას ხათაშოვს მაუ ბერმა ლიბერალმა მღდელმაც შეუწყო ხელი ამ იმას რომ აი განებეთ იყვნენ რაც უნდა თქვანეს ჩვენ გვასაზდოებს ის რომ შენიშვნას მოგცემს ჩვენ გვზდის და ბევრისგან გამიგია ხო ძალიან ბევრი სასულიერო პირ თქვენც იცით არ დაუშავ ჩვენ ღმერთი ესე იქნებ ჩვენი საქმეც არის ხო მათ რო პასუხი გავცეთ მაგრამ არა ესენი სხვანაირად უყურებენ ხო არიან ესენი ესეთი სასულიერო პირები სამწუხაროდ ჩვენ და ხო ნუ ეკლესიის ნუ არ ვიცი ხა რა დავარქვა მტრები თუ რა აი ამ ადამიანებს გონდა მოვექცეთ მამაო, იმიტომ რომ ძალიან საშიში მდგომარეობაა, იმიტომ რომ არავინ აი საერთოდ შენთვის ხო არაფერი არ არის და საერთოდ არაფერი შენ ძვირფას, როდესაც ყველაფერია შენთვის იგივე სასულიერო პირები, იგივე უწმინდესი, ხო? ამას შენიშვნებსაც და იმას ცოტა ძნელი გადასატანია, მამაო, იქნება ჩვენ გამოსაფხი ხარ, რაღაცა ის კი არ ვარო, ამულიშვილო და ის იმას კი არ ვიცხებ, მაგრამ იქნება ჩვენ გამოსაფხიზლებლად ხდება თუ აი რა უნდა ვქნათ ამ შემთხვევაში, მამაო, რა? აი თქვენ იმიტომ გეკითხებით ამ კითხვას და თემასთანაც იმიტომ არის ახლოს, როგორ დაიცვათ ეს შუალედი? Რომ ამათაც ღვთის წინაშე რომ მოხვდებით ღმერთმა არ გითხრას რომ შენ ძმაო შენ ეკლესიას რომ შეურაცხყოფდნენ ხო იქ იდექი და აქ არაფერს არ აკეთებდი ხო და არც ის რომ სიტყვაზე აი ეს ადამიანი რატო დაჩეხე დანით აი მომენტში როგორ უნდა გავითვალისწინოთ мамо იმიტომ რომ ძალიან ბევრმა სასულიერო პირმაც კი გააფუჭა და გაათავხე და ისინი იმიტომ რომ მათ არაფერს არ ეუნებოდნენ იგივე მე როგორც მრეულმა შეიძლება ჩემს გვერდზე მომხდარიყო და არ მეთქვა არაფერი არც კვესიტაძესთვის სიტყვაზე თუ ნინია არ მინდა სახელები ხა დავასახელოს საერთოდ არ არიან ჩემთან ახლოს კი არა ხსენების ღირსიც არ არიან ჩემი თუ შეიძლება მომა იმასთან დაკავშირებით რა ხო არის თანამედროვე ცხოვრებას არს თავისი ავკარგიანობა ხო იგივე ვთქვათ მედია საშუალებებს ერთი ფუნქცია რომელიც აქვს ძალიან კარგი რომ ინფორმაცია შეიძლება მისცე და ეს გავრცელო ვთქვათ კეციკეთე ხო და ეს შემდეგ მისაბაძი გახდეს მოსაწონი იყოს ხვებისთვის და ამაზე აღიზარდოს თაობები და რაღაცა დაინახონ უფრო მეტი ვიდრე რაღაცა ზესუმზირა და რაღაცა კი ისენია დაბიო ტელესერიალები ხო ამას ამ სოციალურ ქსელებს აქვს თავისი ცუდი მხარეც. ერთხელ ყველა ღვარძლიან ადამიანს შეუძლია ეს თავისი ბოღმა ღვარძლი გადმოანთხიოს. ანუ ფაქტიურად ეს ხდება ლუსტრაცია პიროვნების რა. თან ყველა ესეთი რაღაც წარმატებულს, არუმატებელი რაღაც შევარდნილები არიან ამ სოციალურ ქსელებში და არცელებენ ათას სისულელებს. მე უბრალოდ მიკვირს, იცით რა, რა მიკვირს, როცა ხარ ურწმუნო და არ გწამს. აი არა ხარ რაღაც რელიგიის მიმდევარი. მე არ მე ვგიჟდები იმაზე რომ როცა არ ხარ ეკლესიის რაღაცა მიმდევარი რელიგიის რაში გაინტერესებს ამ რელიგიის წარმომადგენლები როგორ ცხოვრობენ აი მე ვგიჟდები აი ბუდისტი როგორ ცხოვრობს ეხა ის მრუშობს არ მუშობს ჯიპი ყავს არ ყავს ვებხვებთან ცხოვრობს მთაში ცხოვრობს ჭამს არ ჭამს საერთოდ არ მაინტერესებს მე მაინტერესებს ბუდიზმი რა არის თქვა თუმცა რელიგიური მიმდინარეობა რო გავიგო აი რაზე ფიქრობდნენ რა ცვლილება განიცა როგორი სოხედელობა ეს მაინტერესებს როგორც რელიგია ცოდნეობა როგორც თქვა სახე თქვა აღმოსავლეთში როგორ ეძებდა ადამიანი ღმერთს ხო მაგრამ პირადი ცხოვრება დარაილამასი თქვა ის სიგარეთს ეწევა თუ არ ეწევა სულ არ მაინტერესებს და ეხლა დავიწყო რომ უიმე დალაი ლამამ და მოწია სიგარეტა რა შუაში ამასთან ბუდიზმი დალაი ლამა რო თვითონ არა ლამაისტი ბუდიზტია დალაი ლამაც მაგრამ აი რა არის რაში მაინტერესებს ხო და აქ არის საოცრება ადამიანები აღიარებენ რომ აგნოსტიკოსები ვართ ურწმუნოები ვართ მებრძოლი ათეისტები ვართ ამ დროს იწყებენ ვთქვათ მორალისტობას და სასულიერო პირების მითითებას сахарებიდან ამ დროს ჯერ ესეც сахарება ძალიან ცუდად იციან ну საეკლესიო კანონებზე არის საერთოდ მოდი თქვა და ცუდად ცუდათი ძალიან ცუდათ იციან ხო ყურმოკვეთა მე უფრო რუსუდან ეზიარებიან мамо მე მგონი აქ მორჩენილია მაგას ლაპარაკი მაგას რო იქ რო დადიან ხოლმე და იქ რო ეზიარებიან იმებში ეხლა ბოლოს რო გავცელდა მაგათი ისინი რო ეზიარებიან ბაპტისტებთან ეზიარებიან ხო და იმაში და მაგათი მართლმადებელებს ეზიარება ბაპტისტ ხო ეგენი ხო ეზიარებიან თან დადიან არ გაგვთანახეს ეხლა ეხლა რო გავცელდა мамо თლიანად არიან ეს ეს ვინ ბოკერიები და ეს თლიანად და ეს ბოკერია ზიარება ესი არის კარგი ნახიათ მომო ეს რას ლაპარაკ მეც მაქვს ეხა კადი უბრალოდ შეიძლება ეხა გავაშვები ეს აჯღაბუჯღა ნუ აი თუ შეიძლება თუ იპოვიან გუგში აი თუ შეიძლება ის სურათი რო აჩვენო არა მადმორჩენილია მათი შენიშვნები რა დიახ
მაგრამ ნუ ეს იმას ნიშნავს რომ ეხა თავში აქვს აჯღა-ბუჯღა არ იცის რო და რატო გაძლევს ის აჯღა-ბუჯღა შენიშნას აიქ მაინტერესებს მამა მაგას ხო და მაგას ვამბობ მეც ეკლესიაში შენიშნა უნდა იყოს ოღონდ ეკლესიის წევრში უნდა იყოს და შიგნი და რა გარენა კომუნისტი რომ მოდიოდა მოდიოდა და ესე იგი გდევნიდა პირდაპირ რა ესე იყვნენ ისინიც რა ქვია წარმართი იმპერატორი მოდიოდა და ქრისტიანი ხარ და კლავდა პირდაპირ და ან გადაგასახლებდა ან რაღაც საერთ არ აინტერესებდა შენ სწორედ ცხოვრობდი ქრისტიანულად თუ არ ცხოვრობდი სწორედ ქრისტიანულად მის სფეროში არ შედიოდა იმიტომ რომ მთლიანად ზულდი გესმით და აქ არის შიდა სიძულვილი რატომღაც თან გარეთ ხარ და თან გძულს რაში გძულს შენ ხო არ გეხება ეს მაგრამ თავარი არის მან ერთი რამ რომ როცა ეკლესია და სწორი ცხოვრება და საერთოდ ქრისტიანული ცხოვრება არის მოწმობა აი მოწამე ხო მოწამარტიროს ბერძნულად ქართულად ძალიან კაი თარგმანია რა რუსულად ცუდი თარგმანია მუჩინიკ მუჩინიკ არის ну нацвалები ხო ზამუჩინი ну მაგრამ მარტიროს და ქართული მოწამე არის მაგარი რატო იმიტომ რომ მოწამე არის მოწმე ქრისტეს ის მოწმობს ქრისტეს შეიძლება კლავ და აჩანაგებ და სპობ რო გონია რო სპობ როგორც მინდა გიორგის მოსპობა ეგონა იმას დიოკლეტიანეს და ასე შემდეგ უამრავი და როგორც მღვდელმთავრებს ეგონათ რომ ქრისტეს თუ მოსპობდნენ მორჩებოდა საცდური ებრაელების ხო აი ესევე სპობ და შენ მოწამე ხ და ამ ხალხისთვის ეკლესია არის ამის მოწმობა რომ არსებობს სიწმინდე რომლის დამცავიც და ერთგულიც არის ეკლესიის თითეული წევრი და ამის შეიძლება ჩვენ რო ეკლესია წმინდა რო ვამბობთ სრულებთაც არ უნდა არ უგულისხმობთ იმას და ეს არის ეკლესიური სწავლება რომ სასულიერო პირები არიან ან მრევლია წმინდა არა ჩვენ იგივე ცოდვის ცოდვაში ვიმყოფებით და იგივე სისუსტეები გვახასიათებს განსხვავება ის არის რომ ვცდილობთ ამის გამოსწორებას და გზაზე ვდგევარ და მივდივარ და ვიბრძვით შეიძლება დაჭრილები ვართ ვეცემით ვდგებით მაგრამ ვიბრძვით მაგრამ ეკლესიაში წმინდა არის ეს სწავლება მაცხოვრის სიტყვა რომელიც შეუბღალავად მოიტანა მართლმადიდებლურმა ეკლესიამ 21 საუკუნეში აი ეს არის წმინდა და აი ამ სიტყვის მქადაგებელი არის ეკლესია ამ წმინდა სიტყვის მქადაგებელი და ამ წმინდა ცხოვრების მაგალითის მიმცემიც და არ იქნება დრო როცა ეკლესიაში წმინდა ადამიანებიც არ იქნებიან სწავლებასთან ერთად და დღესაც არიან ესეთი ადამიანები ვინც იბრმავებს თვალს და იბრმავებს ვისაც არ უნდა რომ დაინახოს ვერ დაინახავს კომუნისტები მივიდნენ და ისე წმინდა კათალიკოს როგორიც იყო ამბროსი ლანძღეს აფურთხეს შემდეგ იმას ქნეს მიუსაჯეს კიდევაც და იჯდა ციხეში ანუ ეს პრობლემა არ არის ამათი ბრძოლა არის ის რომ ეს მოწმობა მათ უნდათ რომ მოშალო მაგრამ ვერ მოიშლება უსტატაც მამო მართალი ბზანდებთ იმიტომ რომ მათ კედლებზე ძალიან ხშირად წერენ ხოლმე რომ აი ეს მოუშორეთ ის მოუშორეთ აი ეს ეკლესია როდის გაქრება და ეს აი ეს რაღაც ეს ღიად წერენ ხოლმე ეს ძალიან ცუდი არის და ცუდის მომასწავლებელი მამო რამდენად არის მამო მისაღები ის რომ აი ესეთი ადამიანები ესე თავისუფლად საუბრობენ ესე განეკითხავენ ხა ნუ სინდისი ნამუსი შეიძლება არ ქონდეს ადამიანს მაგრამ რაღაცა ხო არის რაღაცა რომ იმას არ უნდა გაცდნენ რაღაცა კანონია რაღაცა რა ვიცი მე ხა უბრალოდ უბიძგებენ ადამიანებს იმისკენ რომ რაღაც სიბოროტე ჩაიდინონ ხო ჩვენი დათმენის ამბავში აი ეს როგორ უნდა გავაკეთოთ მამო იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ეხლა არც ისინი რა ქვია ხო ხდებით მამო ჩვეულებრივი ადამიანები ვართ რომლისთვისაც წმინდა რომ გეხებიან ხო აუცილებლად უნდა ამას ეხ შენ ოჯახს რომ ეხება და რომ მოვლენ და სამშობლოს და ყველაფერს გიბილწავენ ხო უნდა ეს დაიცვა ხო სისხლითაც კი დაუცვია ჩვენ წინაპრებს ხო სიტყვაზე აი ამ მომენტში მამო როგორ უნდა ვქნათ იმიტომ რომ ძალიან ცუდი მდგომარეობაა რაღაცა თავისუფლად დადიან და ეს ადამიანები თან შეიძლება პატივნაცემიც იყვნენ სხვისაგან და აი სირცხვილია უბრალოდ რა ну არის ყველა ეპოქას თავისი სახე აქვს რა ნუ დღეს არის ესეთი ეპოქა
რომ ერთმანეთზე ტალახის როლა და სრულიად თავშეუკავებლობა და მოშლილია ნებისმიერი რჯული ადამიანი. იცი, ადამიანს აქვს რელიგიური რჯული, რასაც ჩვენ ვეძახით. Რა არის რჯული? რჯული არის რაღაცა ზღვარი, კონკრეტული ზღვარი. რაღაც ზღვარი გაქვს, რომელსაც არ გადახვალ. Აი თქვა ათიმცნება რა არის. Არ იმრუშო, ანუ არ გავაკეთებ რაღაცას, არ გავაკეთებ. ეს არის ელემენტარული, ძალიან მარტივი ადამიანური უფრო რელიგიაზე დამყარებული რჯული, ხო, მაცხოვრის რჯული კიდევ ახალი ცნება უკვე სულ სხვა რამე, ხო, იქ უკვე სულიერი თავისუფლება, ამაღლებული ცხოვრების წესია და იმას რო არ შევეხოთ მეთქი, ნუ ქვევით, ქვედა მარტივი რჯულია, რომელსაც არ გადავა ადამიანი. Მაგრამ არსებობს ადამიანური რჯული, იცი, ბუნებითი კანონი, რასაც ვთქვათ კანტი ამბობს, ხო? აღაფრთოვანა ზნეობრივმა კანონმა, საერთოდ ადამიანში, ზოგადად ადამიანში და ვარსკვლავების რიცხვმა ცაზე, ხო? აი ზნეობრივი კანონი ყველგან არის და ყველა უფოქაში იყო. აი ზნეობრივი რაღაცა შინაგანი ზღვარი აქვს ადამიანს, რომელსაც არ გადავა. Და ამ ზღვრის თქვათ დაწესება შეიძლება ძალით კი არა ბუნებითად მომხდარი ზღვრები არის იმ კულტურულ სოციალურ სფეროში რომელშიც ადამიანი იზრდება. Მაგრამ აი საქმე იმაშია რომ დღეს მოდის ისეთი ეპოქა სადაც აი ეს მულტიკულტურა, მულტიეთნოსი, მულტი რაღაცა აზროვნება ანუ მრავალრიცხოვანი ყველაფერში ერთ იმაში გაერთიანებას სივრცეში სოციალურ სივრცეში ადამიანს უკარგავს ამ საყრდენებს სად არის თვითონ ინდუსია, ну ინდუსი ეთნიკურად ამბობის კულტურის შვილია, ეს ზღვარია, ის ზღვარი, ანუ რას გავაკეთებ, რას არ გავაკეთებ. აი არსებობს რაღაცა, რასაც არ გავაკეთებ. ხო და ადამიანი რომელსაც შეუძლია ესეთ რაღაცების კეთება, მაგალითად თუ გახსოვთ იყო ესეთი ლექსი ხო კომუნისტების დროს ძალიან ცნობილი დედას მოუკლავთ და ავახჩობ მამას რევოლუციას თუ დაჭირდა. ანუ ზანებს ამას. ხო, რევოლუცია როგორ არის? ხო, რაღაც რევოლუციას თუ დაჭირდა. მოკლედ ესეთი ხო რაღაცა მოუკლავ დედას, მოუკლავ მამას. და ხო, სხვადასხვანაირადა, ხო? რატო? იმიტომ რომ რა არის ეს? რომ ანუ ყველაზე ძვირფასი რაც არის შეჭი დედა, мама ვთქვათ, მასზე აღმართავ ხელს, დავახრჩობ ერთსაც და მეორესაც. Და ეს ნიშნავს იმას, რომ ამის გაკეთების შემდეგ ყველაფერს გავაკეთებ. ამის გაკეთების შემდეგ ყველაფერს გავაკეთებ. აი მაგალითად, სულ ახლა ხან ამ ისლამისტურმა სახელმწიფომ ახლა წარმოქმნილი რო არის ტერორისტულმა ორგანიზაციამ, ერთ-ერთმა 21 წლის ახალგაზრდამ დედა მოკლა საჯაროდ, იმიტომ რომ ის ვთქვათ ეწინააღმდეგებოდა მის ამ ტერორისტულ საქმიანობას. აი საჯაროდ გამოიყვანა. ეხლა ეს ნიშნავს იმას, რომ მას ზღვარი აღარ აქვს. იცით? ადამიანი როცა ის რაღაცას გააკეთებს, მოკავ შვილს, რაღაც გაუპატიურებს, რაღაცა დას, რაღაც საშინელებებს, არ ვიცი რას გააკეთებს, ხო? მას ზღვარი აღარ აქვს. ეს შეიძლება მოხდეს ცხოვრებაში ადამიანის. ესე მიმოქმედოს ფიზიკურ სამყაროში, მაგრამ ეს შეიძლება ინტელექტუალურად განახორციელოს ადამიანს. Ну, ვერბალურად, ანუ. რას ნიშნავს ვერბალური განაცხადა? ეხლა კაცი რომ მოკლას, ხომ? დაიჯება ჩასვამენ ციხეში, არ უნდა ეხლა. აი ბრეივიკმა გააკეთა ეს, ხო? 70 კაცი მოკლა და ბედნიერია და მარკ ჩეპმენმა გააკეთა, როცა ლენონი მოკლა და თქვა, რა, აი ჩემ გარეშე ლენონის სახელი აღარ იქნება. ეს ის მანიაკარული იდეა. ეს ამანტყოფები არიან, ხო, ჩვეულებრივი. ესენი ამანტყოფებია, ჩემთვის ხო ეს ბალნი ხალხი. ხო და აი ადამიანები, რომლებიც იყებენ აი ესეთი ფორმით, საშინელებების სახის, რომელმაც ზღვარი აღარ აქვს, რომ ძარჯდება არაფერ ნორმაში, არც არაფერში, არც კულტურალურში, ქართულში, არც რელიგიაში, არც ადამიანურში, ჩვეულებრივ ადამიანურში უბრალოდ ილანძღება. თან განათლებულად ეს ხوار არის ქუჩის აი ნუ დავა რაღაცა ქუჩის დედა მაგრამ არ არის ანიგე განათლებულები ძალიან დაბალი დონის ხალხი როგორ რაღაც უმაღლესი აქვს დამთავრებული ბაბანერკები ხარეთ არა ეს ხო არა აქვს მიღებული განათლებული არ ვეძახი რომ ეს აკაკი შანიძეა მეთქი მაგრამ
Да укое и карт сагиазрия, арц ганатлеба, арц култура арари. Ай арапери агарари, дарченил да. Холот мартам цухареба гамохато шейлеба, ро дам цухртеби ро. Ай адан адамяни рогор ха донемде шейлеба даец. Эмагайтат шевхедет Брейвикс, хай ра донемде шейлеба даецс адамян ро, цавидес да сатита от класс 70 кат. Шейлеба террористе мивидес да ердроулат аапеткос рагаца да 70 ердроулат мока сашинелеба эсец. Магра ай сатита от ро клава эсе, хо эс киде упро рагаца кошмария. Да мас рагаца тип шейлеба Масац рагаца тависи адгили уна кондес сивцеши да масац тависи фейсбукзе тавис азрепс ануитарепс тавис азрепс гамохатавс да эс эс социалурс ану ра арис ици эсе кетили да боротис гарчева агар арис а сада садгадис эс гвари кетили ромели ар арис бороти уке агар арис да амитом кетили да бороти гахта пиради сакме чеми гезмит Чеми, ану, аранайри критериуми ар арсебобс, мовшалет критериуми, ромлитац шегизлия шиапасо кетилия ту бороти. Агар арис. Амитомац, ойла сакс, ойла присуплеба. Ту, эс арехеба заладобас, мере, кансазгоребебия специалури, ту вити самарталши арис, мхисиери мокмедеба ту ар мокашенс, камонаткуамс, да заладобис моцодебескен, исиера ту ар мохта шемдек заладоба ганхорциелеб, рагатели юридиули канонебия, хо? Ромлитац шен укве агегрдзалеба, туткат рагацис гакетеба да шен укве дамнашах. Манамде радс гинда исакете, гинда иланзге, гинда гататхи адамианеби да, ратан ყველაზე სასაცილოა, როცა სახარების სახელით აკეთებენ ხოლმე ამას. ხოლო ესეთი რაღაცა იყო ზუსტად სახარების სახელით კოცონზე წავდნენ კათოლიკები პროტესტანტებსაც და მაგებსაც, ჯადოქრებსაც და ვარსკვლავფრინველებსაც და საერთოდ დამნაშავეებსაც. Сахарები სახელით კეთდებოდა. დღესაც ამ ხალხს სახარება და რაღაცა აი ქრისტემ ესე თქვა Уповаребаш уна и цхорот. Рато ар цхоров ту уповаребаш. Андрос Христем ту тква ес. Хо? Шензе цхо тква, ра? Шензе цхо тква. Иси цхо тква, ро, шенишуне бида исар уна мисцена. Элементару, мама, рамдена тисини ариен, утипре бида, рамдена тавхеде би ариен. Ро, имас ро вежда ини хо, мем алла мецоде биен, да, и дедас гепце бида, хо тисина ше мамбу, про, ხშირად მადლობას უხდი ხოლმე ღმერთს, რომ იმ დონეზე მომცა გონება და იმ დონეზე მე არ დამაბრმაო და მეთქი არ დამიბინდო გონება, რომ აი ესეთი დონის არ გავხდე და სამაგალითონი არიან ესენი, როგორი არ უნდა იყო, ან ხეცი როგორია რა, სიტყვაზე ცოცხალი ხეცი. ხო, ხედავ, მიყვეთ დასკვნამდე შეთვითო, რომ ესე იგი კარგია იმ ხრივ, რომ დაინახო როგორი არ უნდა იყოს ადამიანი. ეგ რა ყველაფერი რაც ხდება ხოლმე, ხო ღვთის დაშვებით ხდება. Да ухедав чуен, ром ай контрастис эффекти, ра. Акет сахуреба, моцмоба, сицминдезе, ихит хварзли сашнелеба, да суе бороти ебрцуи скетлс. Ки батону, чуен майнц уна гавагдзелот имас расацу акетев, пирикит, эс нишнавс ром, соргзазе вар. Сваташорис мацхуари хуамбус. Гдевни ден, гдевни ден, гдевни ден. А, эшмак ма, борот ма, уна гебрзолу сабаро горгинда. Мамо, ერთი რაღაცა მინდა, აი შობა ღამეს დაიწყოთ ეს ისინი, რა ქვია, ცუდად გახდა ეთქვა შობას ეს ბოროტი ძალიან ძაფრობს და რა არის ის რო აღარავინ აღარ უსმენს უკვე ხა დებილები არიან და მას ხახსას მოუბეს. ხო და ეს უკვე ისდება, ისდება, მწავდება, რაღაც ბოლომდე ხო მიაღწევს, მიაღწიეს ტარტაროზობას, მიაღწიეს რაღაცა აი ამ გამოვლენას, ღვარძლისას რაღაცა არაფერში რო აღარ წერია. კიდე ვიტყვიან, იცი რა არის, ნახეთ როგორი რაღაცა რა ერთი მხარეა რომ ესენი ესე რაღაცა და ესეთი კატეგორიის ადამიანები ესე იქცევიან საშინლად მაგრამ ჩვენ ხომ მეორე მხარე ვარ ჩვენ ხომ მივიდივართ ზურგსაზე ჩვენ ერთადერთი გვაქვს ესეთი
საქმე, ერთი მხრივ, საერო საქმე. Იცით? Აი ჩვენთან არის ეკლესია, რომელსაც არ გააჩნია, ასე ვთქვათ, ხალხი, რომლებიც არიან ჩართული ეკლესიურ ცხოვრებაში და ისინიც თავისთავად სრულ ეკლესიურობად ეკლესიურად ცხოვრობენ და თავისთავად თვლიან თქვათ აპოლოგეტურ აპოლოგეტ ადამიანებად, რომლებიც თავისთავში ფიქრობენ იმას, რომ მეც უნდა დავიცვა ეკლესია. Ну, დაცვაში ვგულისხმობ, არა მათრახით და ავტომატით დაცვა, არამედ სიტყვით დაცვა. Ანუ ვგულისხმობ იმას, რომ ჩვენ ერში უნდა გვყავდეს ის კატეგორია ხალხის, რომელიც თვითონ ერის დონეზე ერის კაცებს ესაუბრებიან, იგივე საკადრის პასუხებს გასცემენ, არა ლანძღვაგინებით და იმით, არამედ საკადრის, როცა საჭირო ხა სისულელეზე პასუხი არ უნდა გასცე, ამ კოშმარზე არა. Მაგრამ აი თუ ვიღაცა დაიწყებს რაღაცა მართლა სერიოზულ კრიტიკას, რაღაცა საეკლესიო პირებისადმი, ან თუნდაც ეკლესიის მიმართულებისადმი, ან თავის დაფინანსებაზე. Ანუ რაც გულისხმობ, ერის ხალხში არ არის ის განცდა და განათლება, რომ ეკლესია თავისთვის არის. ერის ხალხიც მაინც, იცი რა, რაღაცას რო გაიგებს, მოდის და მე მეკითხება, როგორ არის, რა არის. Ერის ხალხმა თვითონ უნდა იცოდეს ეს ყველაფერი. ხვდები? Ანუ მარტო მოძღვარია ეკლესიის წარმომადგენელი. Ამ დროს ერია, აი მაგალითად, თუ გახსოვს ტიპიკონში მსახურების ტიპიკონში მოძღვარი იტყვის ასამაღლებელს ან კვერექს, ერი პასუხობს. გალობელი კი არ წერია. ერი პასუხობს. ეს ერი არის სწორედ ის ერი, რომელიც საღვთო ნებას გამოხატავს ხალხში. Да, თქვენ რო ნახოთ, თქვათ უძველესი, თქვათ ეკლესიო ცხოვრებები, სწორედ საეკლესიო კრებების, უდიდესი კრებების, თქვათ როგორც იყო მსოფლიო კრებების გადაწყვეტილებებს, სწორედ რეცეფციას აძლევს ხალხი და ერი. Თუ ერი არ იღებს, ის მსოფლიო კრებად აღარ ითვლებოდა და მოხდა ესეთი მსოფლიო კრებები, რომელიც თავის წარმომადგენლობით მსოფლიო კრება იყო, მაგრამ ერმა არ მიიღო და ის აღარ ჩაითვალა მსოფლიო კრება. Ანუ რა დონის იყო ერი, როცა ამ საქმის მეტყოლო საქმიანობაში თვითონ იყვნენ ჩართულები. Რასაკვირველია, გადაწყვეტილების მიღება, ეს იყო საეპისკოპოსო საქმე, როგორც მოციქულებრივი ხარესხის მქონე ეკლესიის უმაღლესი იერარქიის, მაგრამ ერი აძლევდა მას კანონიკურ გასასვლელს და ის იყო მფარველი ამ სიწმინდის. მე მაგისმერე მამაო შე. ხო, ამიტომ გჭირდება ჩვენ აი ესეთი ერი, რომელიც თუ სერიოზული შემოტევა იქნება, უფრო სერიოზული ხარ, რაღაც ლანძღვაგინება კი არა. რა თქვა, სამართლებრივი შემოტევა არსებობს. ეს სამართლებრივად გაჩოჩებენ გვერდზე და სრულიად დაუმსახურებლად გიზღუდავენ რაღაც უფლებებს, რომელიც მთლიანად ევროპაში ძალიან ფართოდ არის აპრობირებული. უამრავი უფლება, თქვა, ევროპაში, რომელსაც საქართველოსი გეუბნებიან, რომ ევროპული სტანდარტი ესეთია. მაგალითად, განათლების სისტემა. Ხო, უამრავ ქვეყანაში ევროპულში საჯარო სკოლებში ასწავლიან იმ რელიგიას, რომელიც არის დომინანტი რელიგია იმაში. უამრავ იმაში და ევროპის სახე ეს არის. Არა მარტო თქვა ფრანგული მოდელია, რაღაცა მებრძოლი სეკულარიზმის მოდელია ევროპა. ევროპა მრავალფეროვანი ამხრი. ამიტომაც თქვა აი სამართლებრივი საკითხები როცა იქნება, ხო? თქვა იგივე სამეცნიერო საკითხები როცა იქნება, თქვა ბიოეთიკური საკითხები, რომელშიც რელიგიამ თავის სიტყვა უნდა თქვას, ხო? და ასეთი უამრავ, თქვა ზნეობრივი საკითხები, ზნეობრივი კატეგორიები, იგივე თქვა LGBT-ს თემა, როცა მოდის უკვე ლაპარაკი, რომ ეს არის ადამიანის არჩევანი და პირადი უფლება და ეს არის ფუნდამენტური უფლება მისი, რომ აირჩიოს თავისი სქესი და გენდერი, სწორედ ამ არჩევანს გულისხმობს. თავისთავში, აი სწორედ აქ, აი ამ სამეცნიერო დონეზე, სამეცნიერო რელიგიური, კულტუროლოგიური, მსოფლმხედველობრივ დონეზე, ერის ხალხმა უნდა გასცეს მეცნიერმა, კარგმა, თქვა ხელოვანმა და ასე შემდეგ. გესმით? პირდაპირ მიდის ხოლმე, იმას ეს სასულიერო პირთან ეს ისე
რაქვია კითხვები და ამიტომ ერი უნდა იყოს ძლიერი მაგრამ მე სასულიერო პირები უწყვებენ ერის ხალხს ხიფში ხარო და მაგიტომ ეს მე ჩამოერთვათ მამო ერის ხალხი ვეღარ ერევე იმიტომ ძალიან მე ხიფში გადათხო ვეღარ აბალასებ მამო ეს კიდე ცალკე თემა არის მაგრამ ერთი რაღაც მინდოდა კიდე მე თქვა ამასთან დაკავშირებით და თუ შეიძლება მამო ეხა აი ამ ბოლოხანებში კიდე აი უწმინდეს ეს განცხადება რომ გააკეთა იმდენად უკვე აღარავინ აღარ უსმენდა რომ რაღაც გარდაცვლილი დედა მოიშველია იმათო დაემოწვებინა თავის რაღაც აზრები აი აი ნინია კაკაბაძის ბოლო განცხადებაზე იმაშვები რა. ანუ რატო იმაშვებიან, მამაო, რატო იწვევენ ხალხს ესე? ჩვენ ხა მუსლიმები ვიყოთ სიტყვაზე. ამას ხო ვერ გაგვიბედავენ, მე ხო ვიცი რა შიშლები არიან, ხო? რა ეს კიდე ჩვენი რელიგიის, ანუ შემწყნარელობას და აი პატივისცემას სხვა ადამიანის მიმართ აი ამას ამტკიცებს, ხო უკვე? ანუ მათ ისინი რომ ესე საუბრობთ, აბა ვიყოთ ჩვენ ხა მუსლიმები ვიყოთ და იცოდეს ხო ხალ რაკეტას ვესურთ, ერთი როგორ გაიტყვიან მაგას და როგორ გაბედავენ ის შიშლები, ხო? მე ნახო, რატო ხდება მამო ესე კიდევ ერთხელ თუ შეიძლება თუ დამიდასტური მამას. იტყვი ხანახან მინდა რომ მუსლიმი ვიყო, რაღაც მუხავ ესროლო და მორჩეს რა ყველაფერი რა. დაიტანჯა ხალხი, იმიტომ არ შეიძლება როცა შეიძლება ხო და რა არახარ მუსლიმი რა ხო? ხო, მაგიტომ ბედავს ის. ცოტა ხანი გახდი მასი მუსლიმი ესროლე და მე დაბრუნე. აღარ შევი, არ ვიცი, აი რატო იმიტომ ძალიან ცუდი არის მამო ეს ყველაფერი რაღაცნაირად უნდა არ უნდა გამოიყენო ჩვენი სიკეთე იმათ არ უნდა გამოიყენო ჯვარს აცვან ისეთ ეს დაღლილი ხალხი რომლებსაც ერთი მისასვლელი ეკლესია აქვს და იმ ეკლესიას უგლანძღავენ მამო ძალიან ცუდა იმართლა დედასპიცაურ ძალიან გული მწყდება იმაზე რომ ადამიანი მიდის გაჭირებული ადამიანი მოძღვართან რომელსაც ბოლო არც ბინა აქვს არაფერი აღარ გააჩნია და უნდა რომ რაღაც აი ღვთის წინაშე რაღაც ან იქ იკვებოს რაღაცა და ეს დამპლები აქედან ეუნებიან შენ არ მიხვიდე ის მოძღვარი ცუდია ის ცუდია ის ეკლესია, ცუდია. ხო, ერთადერთი. ამას აი თუ შეიძლება, მაგრამ ამას აი თვითონ აიღონ მაშინ თავის თავზე და არ ჩინონ, აბა ის გაჭირებული ხალხი, ვისაც ეკლესია არჩენს და ვისაც ეკლესია შველის, ხო? ესენი ადგებიან და ისა რა ქვია, არა ის მოძღვარი არ გწერს ბეჟანის და ანზორის ჯვარს და ცუდი ადამიანია და არ მიხვიდე მაგასთან. რატო არის ცუდი ადამიანი? რახაც არ იმაშვება, რა ქვია, ცოდვას არ გიპრავებს თუ აი რატო? თუ შეიძლება, მაგრამ აი ამასთან დაკავშირებ. რა ვიცი, აი გეხვეწები მითხარი რა. აი რატო უნდა იყოს პირიქით? მე მგონია რომ კეთილია ის ადამიანი, ვინც მეუნება რომ ქურდი არისო რა, ცოდო ხარ. აი ამას მამო, აი ამ ხალხს რატო? იმიტომ ბოლო იმეც უკლავენ. თან მამო ბოროტები არიან. ის კი არ არის მარტო ეკლესიას ებრძოლო სიტყვაზე, იმიტომ რომ ვითომ უნდა რომ რაღაც თავის ცოდნა შეიტანო, რა ცოდნა აქვს მაგ საცოდავებს, იმიტომ ერთი ხიმში ყოფილ ხალხი არის. თუ შეიძლება მამო, აი ამასთან დაკავშირებით რა. აი ამ ადამიანებს აპასუხს ცემენ მამო. ჩეჩუმად ხო ვიცი არ იმას გიწევს. რა ვიცი, დანჩენ თუ დანჩენზე ისაო ევროპაზე ვისაუბროთ მაშინ რა უკვე. არა, ნუ ვისაუბრეთ მაგ. ხო, მეც აღარ ეტყვით, ვიცი ხო. არა, ვიტყვი და განკითხოს ერიდება დიახ. არა, რაზე ვილაპარაკოთ, ვიტყვი, რაზეც გინდა ეხლა. რა ვთქვა, ვიზე ვთქვა. რატო აკეთებენ ამას? ხო. კიდე ხო თქვი რომ ბოროტები არის. მაშინ რა ხატა? გახსნა წინათ. შენ ხატა. ხო, ძალიან დიდი. ხო და მომისმინე. ეხლა ამას აკეთებენ, იმას აკეთებენ, მარცხნივ დადიან, მარჯვნივ დადიან, ეს არის თავისი საქმე. რაც უნდათ ისაკეთონ, ჩვენ ვაკეთოთ ჩვენი საქმე. ჩვენი საქმე. ჩვენი საქმე როგორ ვაკეთოთ? ჩვენი საქმე არის, აი გეხვეწები ერთი კითხვა, ვილოცო მარტო და იმამ ლანძღოს და ვილოცო? არა, რა ვქნათ? სადაც საშუალება გექნება ადამიანებთან სასაუბროთ, შენ ადგილას, შენ ასპარეზზე, სადაც შენ მუშაობ, შენ სიკეთე მოგაქვს, იქ იყავი უფრო პროფესიონალი, უფრო მეტი გააკეთე, უფრო მეტს დაეხმარე, უფრო წინწადი ეკლესიურად. რა საკვირველია, თუ ლანძღვის გარდა რამე იქნება სერიოზული. ახლა ლანძღვაზე რატო ელაპარაკო? ადამიანი რატო ილანძღება? გასაგებია, ნუ გაჭირებულია და ილანძღება ფსიქიურად. ნუ უჭის კრიზისი აქვს, ხო? ახლა მიცვალებულს რომ გამოიყვან და იმის ცოდვებზე ელაპარაკებ, რომ სიკეთე არისო, თუ ესე გააკეთა იმ ქალმა მეტყვა შეუნდოს, მაგრამ მაინც არ გვინდა სისულელეც და როცა სერიოზული თემა იმაზე ვისაუბროთ, აი თქვენს მაგალითად უნდა გააკეთოთ ხვებმაც. ყველა სიკეთე უნდა ვაკეთოთ. ვიღაცის ლანძღვის გამო სიკეთე აღარ გავაკეთოთ. თუ რა ჩაგვითრიოს ბოროტებაში და ჩვენს მივემსგავსოთ იმას და დაუწყოთ მართლა რაღაცების სროლა. თუ რა მეც დაუწყო ლანძღვა იმას, რომ არა მე კი არა ვარ უზნეო, შენ ხარ უზნეო და რა იძახოს რამდენიც უნდა, ხო? ჩვენ ხო წამს ღვთის. მორჩა, ვაკეთებთ იმას, კიდე უფრო მეტი გავაკეთებ მეთქი რა. ეს სტიმული უნდა იყოს, იცი რა არის? ესეთი რაღაცა აქვს, თვისება აქვს, განსასწრება. წერან თქვი ზუსტად, კი. განსასწრება აქვს, ესეთი თვისება. რაღაცა რო ხდება, ეს ხდება ღვთის დაშვებით, ხო? იმისთვის ხდება, რომ შენ უფრო
გაძლიერდა და წინ წახვიდა. მეტი არაფრის თუ სარკეთდება. Თუ ამას სწორედ არ გამოიყენებ, ჩვენი ბრალი იქნება. Თუ ამას სწორედ არ დაუყვები და დავიწყებ ლანძღოზე, სწორედ გამოვიყენოთ რა ეს და რა, გამოვიყენოთ სწორედ რას ნიშნავს. Კიდე უფრო მეტი გავაკეთოთ. Კიდე უფრო წინ წავიდეთ, უფრო მეტი სიკეთე გავაკეთოთ, უფრო კარგად ვამხილოთ. Აი მშვენივრად ვამხილოთ. Როგორ უნდა ამხილო, мама, როცა სად გააკეთებ სიკეთეს, როცა ხალხი აღარ მოდის იმის გამო, რომ ისინი ისეთ რაღაცებს წერენ თქვენზე. ხო, აი ეს ეს თუ აი სიტყვაზე თქვენზე ხო? ხო, დაწერონ არ მომა. შია მე და მე რომ უნდა მოვიდე, ამბობს ის რომ აუ ამას ისყავს, იმას ისყავს, ისიცი როგორ ცხოვრობს ეს აქ და ხო და მაგას გეუნები რომ, აი მაგას გეუნები რომ ერთადერთი დასამწუხრებელი და ის არის ამ საქმეში სამწუხაროდ რომ აცდუნებენ ადამიანებს. ეს მართლა სამწუხაროა რა. მაგას ვამბობ მე. ძალიან ხო, ეგ არის სამწუხარო, იმიტომ რომ შეიძლება გულუბყვილო, რაღაც დაუკვირვებელია, ცდუნდეს. მაგრამ ჩვენ ვართ მაინც მორწმუნეები და წამს ღვთისწყალობის. ვინც მოსასვლელია, მოვა. ვინც ცდუნებულია, ცდუნდება. ვერაფერს ვერ უზავ. ესია ეს ცხოვრება. ჩვენ ღვთის მოწყალების იმედი გვაქვს, რომ მისი სიყვარული და სითბო სადამდე გადის, არ ვიცი ჩვენ და უბრალოდ გული გვთქვას ხების აი ამ იმის გამო, რომ შეიძლება ცდუნდეს და რაღაცა პერიოდი დააკარგოს. აი მაგათად მოხუცები მოდიან და წუხან იმაზე, რომ ამდენი ხანი კომუნისტებმა დააკარგეს მთელი ცხოვრება. Რომ უღმერთოებაში გაზარდეს, ეხლა ვერაფერს ვეღარ სწავლობ, ისე უნდათ რომ იცოდნენ სახარება, უნდათ წმინდა წერილი. ეხლა თავიდან რომ ვიცხოვრო და ბავშვი ვიყო, ხო ვივილიდი საკვირაო სკოლა გვაქვს ჩვენ და ჩვენივრად ასწავლიან ჩვენთან ძველს და ახალ აღთქმას. ხო და ბავშვები დააყავთ. ბედნიერები არა, მე თვითონ უნდათ რომ ეს ბავშვები იყვნენ. თუმცა დასრულებისთვისაც გვაქვს ზუსტად იგივე სასწავლებელი, ხო საკვირაო. Ანუ ამ ხალხისთვის ეს ძალიან ცუდია, ეს მართლაც ცუდია და ამიტომაც რას ვიზავთ, ეს ეპოქა არის აი ესეთი აჯაფსანდალი ეპოქა, რასაც რაშიც ყველაფერი ერთად იხარშება. აი ეს არის სოციალური ცენტრი. თანადგომაც мама უწყობს ხელს, რა ეხლა ძალიან სვაი მე იცი რა რაკნან და რაღაცა, რაკნან და გაგვაძლიერონ კი არა, ჩვენ იცი რითი განძლიერდება. ვინ რაკნა? არა, სიტყვაზე ის თანადგომა რო აი ეს ის არა, ხო იცი რა არის, ის გვაძლიერებს და გვზდის, მაგრამ გვზდის რო мамаო, სიტყვაზე ეს მომნა, კი არ გაძლიერებს, ეს არის რეალობა რომელიც გაქვს. რეალობის წინააღმდეგ ხო არ წახო? აი მე რომ რეალობა ვიღაცა გლანძღავს. ხო, აღარ გავაკეთოთ, რასაც ვაკეთე. ხო, მაგრამ ეხა ნახეთ, ეხლა დავიდივარ ეკლესიაში. დავიწყო იმის თვალება, რომ იმან აღარ გამლანძღოს. არ გაგლანძღავს ყოველთვის. ყოველთვის გეხვეწები ერთ კითხვას, რომ თავდება, мама. ყველაფერს გააკეთებს, სილდაკწამებს, გაგლანძღავს, ფეხს დაგიდებს, გაგიფუჭებს ყოველთვის. აბა რა ის ბოროტი, რისი ბოროტი? წამები დარჩა სამწუხაროდ. ხო, ბოდიში ხდი, მაგრამ აი ცით რა არის, ხედვა არ მომწოს, мама, ჩემ პირადი აზრია, ჩვენ სულ დავთ ხოლმე, ვიცი, მაგრამ აი როცა მე მოდის ვიღაცა ეკლესიაში და უყურებს, რომ мама ალექსანდრეს სიტყვაზე აქ არის ვიღაცა კიდე სხვა მოძღვარი, мама ალექსანდრეს არ ვეხები სიტყვაზე, სხვა მოძღვარი აქ არის და იმის პატრიარქს რომ მე დაამთავრო და არა არ დავთო ნახე აი როგორ მეკამ აი არა კი არ გეკამათო პასუხი დაამთავრებია არა პასუხს დაგამთავრებინებ და მის პატრიარქსზე ცუც წენე რაღაცა და შენ ამბობ რომ მე ამ უნდა გამზარდოს ვინ უნდა გაგზარდოს და აი ის რო სიტყვაზე ეკლესიას განიკითხავს ის და ეს ჩეულური მომენტია მე უნდა გამზარდოს აი ამ შემთხვევაში ის ტიპი ხო არ მოვა იმიტომ რომ უყურებ შენთვის ვინც არის ერთადერთი ვინც ჩეშენი მეგობარი ჩეთა რომ მოვა დავჯდე და ნინია კაკაბაძე სისულელებზე ველაპარაკო ქრისტეზე უნდა ველაპარაკო როგორ უნდა დაიცვას თქო მაგას ვინ არ შეჭდება ვის რა შეჭდება დაცვა კაცო არავის არ ჭირდება 10 პატრიარქს არ ჭირდება დაცვა ნინია კაკაბაძის და პატრიარქი როგორ უნდა დაიცვა არა ნინია არ ზომადია ხო, თვითონ თელი ამ სიტუაციიდან, მომ სამცხოვრო დრო გამოიწურა და ვეღარ ვამ, ბაშო, კარგა, ძალიან დიდი მადლობა. ცოტა მაინც გართულდა ბოლოს, მაგრამ არავშო შვიდა დამთავრდა. თავარია მოვბძანდით, მომო, ბედნიერება სიხარულს გისურვებ და კიდე ხშირად მოგიწევთ ხოლმე და რა ვიცი. ყველაფერი კარგი, აი სამცხოვრო დრო რო იყოს, უფრო მეც ვისაუბრებდით, მაგრამ ნუ ეგრე ხდება. მე სხვანაირად მესმის ეს თქვენ სხვანაირად ის მომენტი, რომ სიტყვაზე დაცვის მომენტი, ეგ არაფერი არ არის. ჩემს ხე მე უბრალოდ აი უწმინდეს ეხა ისე მე ისე ჭკუა, არ ვიცი რა, ეხა თქვენ შეიძლება უფრო მეტად გიყვართ და არ ვიცი ესე ნახულობთ, რა ვიცი იმას, მაგრამ ჩვენ ერთი ვართ, თავარია мамо, ერთი ხე ვართ და მეც მეხება ეს. განსხვავებულს არ უნახულობთ. დიახ, ჩვენ უბრალოდ მე შორიდან ვართ, თქვენ ახლოდან მოდის ადამიანი პატრიარქის დაცვა არ ჭირდება. პატრიარქი იმდენად დიდი პირობა. არ მოდის, мамо, შორიდან რო გიყურებთ, мамо, არ მოდის, იმიტომ რომ ისინი უყურებენ შენ საუკეთესოს, რო ლანძღავენ შენ არიცავ. სხვა მომენტს გენ. თქვენ არ
Kargat zandevodet, trojbit, samšavat, sagamos, Hrisnacheos, dagibrundevi.